დაამთავრე? აჰა. გამარჯობა, ეს არის კაცი, რომელიც სულ ლაპარაკობს, მე ვარ მარი ბოლქვაძე და ვიწყებთ ჩვენ გადაცემას. ეს ძალიან კარგი, მაგრამ რაღაცა მომწყდა ეგრე და ეს გამოცხადება? ხო, ხო, მე უნდა გითხარო შენ ხარ მარი ბოლქვაძე, შენ რა თქო, ხო, ეს არის კაცი, რომელიც ლაპარაკობს, ცოტა მეტი ორიგინალობა დაგჭირდება ჩვენ. მოდი მე ხა გავალ და შენ, ხო, ნუ გავალ და შენ გამომაცხადე. კარგი. ოღონ ის არ აქვს. როგორ გამოგაცხადო? ვიღაც ისინი ჯერ გამომაცხადე როგორც ადამიანები. ხო, როგორც ცნობილი ადამიანები და მე უკვე როგორც მე. ხო, კარგი. დავედი მე და მოვალე ხლავე. მიდი. აქედან გავა. ხო. არა, მოდი იქიდან გავა. ქალბატონებო და ბატონებო, შეეგებეთ ბატონ ჯემალ ბაღაშვილს. ჩვენი გადაცემის სტუმარია რეზო არველაძე. კარგად დაწექით ბატონო რევას. მიდი სხვაც მან გამოწოდა. და ჩვენი რეიტინგი გაცდა ყველაფერს და ბოლოს თემურ ქეცბაია. გამარჯობა. ა გამიგი იქა, დადი მოდი, იმას გესურ. შენ შენ იცი რა მტერი იცა, მე ისიც მეგობრ ძმაკაც და მტრობაც ვიცი და ის რა ქვია რა, თქვენ პრო, თქვენ ბოზ, თქვენ ტრა, თქვენ ახრო, თქვენ ვერ, თქვენ პრო, თქვენ ბოზ, თქვენ ახრო. და ბოლოს ჩემთან ერთად წაიყვანს გადაცემას კაცი, რომელიც სულ ლაპარაკობს. გამი ესე იყო. აი თემურ. დავიწყეთ, всё, მე მგონი უფრო ორიგინალური დასაწყისიარე ვიდრე საერთოდ. ესე გავაკეთეთ ხოლმე სუ. სუ ეგრე გავაკეთეთ, არ არის პრობლემა. კაი იქნება. კარგ თემას შევეხეთ თქვენ, იმიტომ რომ ძალიან აქტუალურია ამ ბოლო დროს თემურ ქეცბაი არა მარტო ინტერნეტ სივრცეში, არამედ ზოგადად თეი საქართველოს მასზე საუბრობს. კი, კი. ჩვენ უნდა მივიქციოთ ყურადღება სოფლიოსი, ხო? კი. ეხლა ეს შეიძლება გააკეთო როგორ? ან ჩვენ გავიდეთ სოფლიო ჩემპიონატზე, ეს იქნება სენსაცია და იქ იქნება რომ ჯორჯია და მეკი on a stomach and like and that's ну გაგვიხარდება რომ რუსები დაიბოღმებიან ნეტანიევიერაიატნა და ასე შემდეგ და მეორე გზა რა არის? მეორე გზა მგონია რომ არის ესეთი. აბა ჩვენ არ უნდა ყავდეს პროფესიონალი მწვრთნელი. ტაქტიკა უნდა შევცვალოთ? ხო, ზოგადად. გადმოვატრიალოთ? ანუ ტაქტიკაც კი, ტაქტიკა არ გჭირდება, ასე ვთქვათ. სათამაშო ტაქტიკას გულისხმობ, მაგრამ აი სტრატეგიულად მე მგონი რომ ეხლა სწორად ვაზროვნებ, იმიტომ რომ ჩვენ არ გჭირდება პროფესიონალი მწვრთნელი. იყვნენ, გამართლა? ნოდარ ახალკაცის მერე, ხო? არა, იმიტომ ნოდარ ახალკაცი ისთან საბჭოთა კავშირი იყო. დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში არც ერთ მოწნელმა არ გაამართლა საბოლოო. აბა რა გთავაზობ, რა გინდა? აი მაგალითად შეიძლება რომ სხვა პროფესიის ადამიანი იყოს, აუცილებელია რომ სხვა პროფესია არ იყოს, შეიძლება ადგინა ეგ ძალიან მაინტერესებს. არა, ჩვენ ხო გამორჩეული ქვეყანა ვართ. გამორჩევოთ და მივდგეთ მე ამიტომ არის რომ ჩვენ ვერაფერს ვერ შვებით. ესე იგი, მე მგონია რომ ეს უნდა იყოს აუცილებლად ქალი. ქალი. ну жерети უკვე ამითი მივიქცემ ყურად მივიქცე ყურადღებას ხო? ხო, ხალი არის ჩვენი ნაკრების წვრთნელი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ну ეს შეიძლება იყოს მე ვიფიქრე ვარიანტებზე და აი მაგალითად ლელა კაკულია. ნათელმხილველი ლელა კაკულია? რა თქმა უნდა, ნათელმხილველი ლელა. და რატო არჩიე? თან პირველი მეტად რო ეგ დაასახელე. უფრო წონა რომ მომატოთ, წინასწარ მეტყველი ლელა კაკულია უფრო კარგი იქნებოდა. ხო, წინასწარ მეტყველი, კარგი და რატომ? რატო ფიქრობ რომ გამართლებს? წარმოიდგინე ხა, რამდენი არგუმენტი არის, რამდენი მიზეზია. ხო. ჯერ ეს ერთი ხა ნახეთ რა, ადამიანი შეუძლია წინასწარ მეტყველოს მომავალი. ხო. ხო? მაგალითად პირველი, თუ ზუსტად იცის რომ ჩვენი გუნდი წააგებს,
ჯერ ამდენი გულშემატკივარი არ მივახო სტადიონზე. ზის ფულის ეკონომია, ხო? არა, იქ მიდი ბილეთი იყიდე ხო რაღაცა. მეორე ის რომ არავის არ გამოიძახებს ლეგიონერებს იმათ კიდე ხო ის ყველა პრობლემები აქვს. ადექი ჩალაგე, მიდი აეროპორტში მე და ჩადი და მთელი თავის ტკივილი ითამაში კიდე. მოკლედ ზედმეტი ხარჯიც არ გვექნება. თამაშს ზოითხოვენ თან ეს ნამხო. იმგზავრო ხო იმგზავრო. კიდე უნდა ითამაშო ფუჭმა რა. და მაგლობასაც არავინ არ ეუბნება ხო და შესაბამისად ამისგანაც თავს ავირიდებ. მე რა არის ეხლა როდესაც ეწოდინება ცოტათ ეს ევროპელი ხალხი გულუფრულო ხალხია რა. და როგორი რაღაცა არის იცი რომ ჩამოვლე და რო ვიცი ამ შენს ნუ ყავს ნათელმხილველი და წინასწარ რომ მოვა და იტყვის რომ თქვენ დღეს წააგებთ ხო ძა რთულია გახვიდე და ითამაშო რომ ფსიქოლოგიურად იცი რომ ხო როცა იცი რომ წინასწარ აგე და ბიჭებთანაც არანაირი ტაქტიკური მონახაზი არ არის საჭირო იტყვის რომ გუშინ ხილვა მქონდა როგორ მოვიგეთ ესე იგი გოლს იტანს შენიტან შენ გოლს იტანს შენ საკოლეგო და ყველაფერი კარგი რა იქნება ეს ერთი ვარიანტია, შეიძლება მეორე ვარიანტი, მოდი ისო ქალი, ხო? ქალი აუცილებლად. ლამაზი ქალი ავიღოთ, დახვეწილი, ყოველს რო უყარს, არის პოპულარული მამაკაცებს რო უყარს. დატო ვაჩნაძე. არა. თანამედროვეს გული ხო? თანამედროვეს გული. მე მგონია რომ ისეთი უნდა იყოს, რომელიც აი ისეთ машинო მიიქცევს ყურადღება. ხო, აი მე და ვინ ვინ გახსენდება, აბა პირველი, შენ ხო ხარ მამაკაცი? შორენა ბეგაშვილი. წარმოგიდგენთ, წარმოგიდგენთ როგორი ხო იმ სტადიონიდან კიდე და იქიდან ჩვენ საქართველოს ნაკრების მწვრთნელი ცოტა ღელავს, შორენობებიდან საათზე იქნება. იქ როდგასა რომ ნერვიულობს, ხა? ნერვიულობს რაღაცა, ხო და ასე შემდეგ. თან რაღაცა ცოტა მორიდებული გოგოა რაღაცნაირად და რთული აწყენინო რამე მას რა. შესაბამისად გონია რომ კარგი იქნება ეგ თუ იქნება, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი მოწინააღმდეგე გუნდის ფეხბურთელები დაიბნევია ცოტა ხა. კი, მათ ყავცის მოდელები ის, მაგრამ მაინც რთულია რა, ანუ თამაშის დროს კონცენტრაცია. იქვე რო დიდგას ასეთი ლამაზი, ქალბატონი. სულ ყოველთვის გაგეხედება იქ რაღაცა. მე ხე მოთელვაზე რომ დგებიან ხომ ხო, სარეზერვო ფეხბურთელები ითელებიან და იქ შორენერს გადახედავს, ხო ხტები და ნუ ნელ-ნელა ანუ აშკარა დააბნევს მოწინააღმდეგე გუნდს. ხო. ეს ერთი ვარიანტია და ბიჭებსაც ესე თხოვს ხოლმე უბრალოდ გასახდელში და ძალიან გთხოვთ, მოიგეთ რა. და მეტი мотиваცია იქნება. კარგი ამომწონს. მესამე ვარიანტიც მაქვს. აბა? მესამე ვარიანტი მგონია რომ უნდა იყოს მაია ასათიანი. რატო? რატო? მე ხო სულ ვცდილობ რა, ხო რომ გამოვასწორო რომ ის შეცდომები რომელსაც ამბობენ რომ ქეცბაეს ჰქონდა. ხო. ნუ ლელა კაკულიას შემთხვევაში ხელფასი არ იქნება დიდი. შორენა ბეგაშვილის შემთხვევაში ბიჭები უფრო მოტივირებულები იქნებიან. და მაია ასათიანის შემთხვევაში. მაია ასათიანის შემთხვევაში ნახე, კეცპაეზე ხშირად თამოდრენ, რომ ფეხბურთელებთან საერთოენას ვერ გამონახავს. ხო, კომუნიკაციის სწორი კომუნიკაციის პრობლემა ჰქონდა, როგორც ფეხბურთელებთან, ასევე ჟურნალისტებთან. რა თქმა უნდა, ხა და წარმოიდგინე შენ ხო როცა მაია ასათიანი დაშდება თითოეულ ფეხბურთელთან და ეთქვის. დიდხარი რატო ხარ წონაში? რატო არ გინდა უკან ჩამოსვლა? და პასებს რატო არ იძლევა? ხო ხტები დაუჩნდება და სათითაოდ ყოველს თავის პრობლემას ეს ნუ აქედან დაიწყებს და ბოლოს მიულებს სტრესს აღარ ექნებათ, იმიტომ რომ ყოველთვის რომ ამბობთ ჩვენს გაზეთებს კარგი. რატო პასს არ იძლევი და ბოლოს კი უკვე ის იქნება და დიდი ხანია რაც мама თქვენი გიხსნა. ხო ხტები რა? და შესაბამისად ფეხბურთელები ყველა ამ პრობლემას მას ეტყვიან, რომელიც ახლა აქვს, ნუ ეს პირობითად მამაზე, მაგრამ ისე სხვა რაღაც 1000 პრობლემაც აქვს. და ნუ მე ვფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანია და თან კიდე ნუ ახლა სტადიონზეც რო გავა, რაღაცა იქიდან აი ეს ზორმით ითებებს მისცემს რა. და გონია რომ რაღაცნაირად შედეგი უფრო მეტი იქნება. თუ არა და აჰა ნახა. ხო ამბობენ ამ ფეხბურთელებით მაინც არაფერი არ გამოვაო და ახლა ჩავატაროთ ექსპერიმენტი. ხო და დაწერე ეგ პროექტი საერთოდ და კარგად წარადგინე. საერთოდ დროა უკვე რომ ქალებმა მეტი აქტიურობა გამოხატონ სპორტში ჩვენთან ფეხბურთში. როგორც ჩვენელებმა ისე ცადონ თავიანთ თავი. ხო. არა მარტო რა თქმა უნდა. ხოჭა, მე მომწონს. თქვენ რას იყვით? ან არ არის ეს ცუდი იდეა არის? მე მგონი კარგია, ხო, რომ ქალი ძნელი იყოს როგორც იქნა საქართველოსში. ბატონო. აი, ვინმე? ხო, და ვისს ისურვებდით აი ამ სამის გარდა? აჰა, ისე ინგა გრიგოლია. სხვათა შორის დაუყვირებდა. იქ რა ხდება, ხო იცი, ხმაურია რა. და შეხედო წარმოიდგინე ინგა გრიგოლი იქ ისეც დაიყვირებდა, იქ რა, აი ყველას გააგებინა. აბსოლუტურად ისიში აი კითა იქით სუსუ იქით რაც კუთხურის დროს რო დიდი დისტანცია გააგებინე. მართა ხე კიდე ვინმე ხوار მოგდით თავს შეხა უცბად. თეა წულუკიანი? რატომ? კაცრია. კაცრია?
ოხო, ნუ ან შიშის ფაქტორიც. არის. ის მან სადღაც. კი, დიდი. მოდი, თუ მოგწონთ ეს იდეა, თქვენ შეგიძლიათ ჩვენს გვერდზე, კაცი რომელიც სულ ლაპარაკობს, გამოაგზავნოთ თქვენი მოსაზრებები. ლალი მოროშკინა, ეს ალბათ შორენ мотиваციის სასამაღლებლად ისა და ისე. мотиваციის სასამაღლებლად ლალი მოროშკინა. კარგი იქნება. და ვინც არა, ვინც ვერ თამაშობს ციხეში. იქ აღარ არის მამაც. და ან თანაშემწე იყოს? წვრთნელის თანაშემწე. წვრთნელის თანაშემწე იყოს. რატო იქნებ თქვათ? რა იგულისხმეთ? მაიასთან გადახვედი ხო? აჰა. კარგი. საგოდეთ პროფესიები და ასე შემდეგ. კარგია, მამაზე რომ დაიწყეს საუბარი და პროფესიები. ჩვენთან როგორ არის ხო? მაგალითად თუ შეგიდარებია. ევროპაში ხო ხარ ნამყოფი და იქ რომ გინახავს, რომ რაღაცა კორპუსს ყავს თავისი დაცვა და ესე ძალიან თავაზიანად რომ გამოგაცილებენ ხოლმე იქიდან გაგიღიმებენ დილამშვიდობისა, საღამომშვიდობის, თუ საჭიროა ტაქსს გაგიჩერებენ და ნუ მოკლედ არიან ძალიან ისე თავაზიანები. აი საქართველოში საქართველოში აი ახალ აშენებულ კორპუსებში ხომ არის ხოლმე დაცვა? ნუ შენც ალბათ გინახავს, მაგრამ მოიმატა ზოგადად ეს რაც უფრო დრო გადის, მით უფრო მეტი ახალაშენებული კორპუსია ყოველ შემთხვევაში. კორპუსები არის, შევა ყველგან ხალხი არ ცხოვრობს, მაგრამ ბევრი ახალი კორპუსი არის და არის იქ დაცვაც. ხო, და ეს ჩვენთან როგორ იქცევიან? აი, იქ შეიძლება ზოგადად შეიძლება ეძახიან დაცვას ეძახიან. რითი გამორჩევენ? ნუ ხე უცხოეთში მაგალითად ადიალა არ აქვს ხოლმე გადახვეული. არის ისე აწვან ხო. ტელევიზორთან ისის. ერთი. მეორე ის არის, რომ რა ქვია? აი, ეგეთი რამე შეიძლება გააკეთონ ხა ერთხელ ჩემო მეგობარმა მომიყვა. ღამის პირველ საათზე მიდიოდა სადღაც რა. აჰა. და ეს დაცვა ესე დგას და არიჩნობს ახ ორი დღის გადასულია. ხო. ახალ ბინაში. და მიდიოდა და უცბად ეს აჩერებს ეს ამ რა. ესე გამარჯობა თუ როს მიესალმა ესე. გამარჯობა დგას და ისე რა ქვია ბიჭო? სად მიდიხარ ესე გიან ახ ხა? როგორ ხდები რა უნდა უპასუხო რა და ეს უნდა. ა აჰა. რა, როდის დაივნე ხა? არიჩნობს ადამიანს, ხტები, მაგრამ ნუ რაღაცა შემოვიდა შეპირო ცხოვრება. ესე გვია თუ პატიოსანი კაცი ხარ. აი ამასაც გეტყნა, იქ ამას ნუ არა. იქ არ ამგონია ეგ. სად მიდიხარ ეგეთი რამე გამორიცხულია კითხო. ნუ რომ მოდიხარ, მე ეგეც ალბათ. აჰა, მოვიდა ვაჟბატონი. ეგეთი ვარიანტი არის რა. მიმტანებთან დაკავშირებითაც ძალიან საკმაოდ დიდი ვიც გვაქვს სხვა აბა იქ სხვანაირად იქცევიან, ხო? სხვანაირად გექცევიან, ასე ვთქვათ. კი, მე ხო მქონდა გამოცდილება ამხრივ. მე ვიყავი რაღაც პერიოდი მიმტანი და მე მაგალითად ერთი რაც მახსოვს, ერთი გოგო იყო, რომელსაც აი ძალიან ძალიან ლამაზი გოგო იყო, ამიტომ მენეჯერები რაღაცნაირად მოწონდათ რა, ვერ უშვებდნენ ენანებოდა. ცდილობდნენ კადრის შენარჩუნებას. ეს იყო კლასიკური რესტორანი, ძალიან კლასიკური რესტორანი იყო, სადაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ყველაფერს აბსოლუტურად. აი მაგალითად ღვინოს, ნუ ესონა კენახებინა ჯერმერი როცა ხსნიდი, ხო? ხმა ეგეთი არ უნდა ქონდეს. ცუტონად ისწრებ და ხა ხო ხდები როგორ კლასიკური რესტორანზე ლაპარაკი და ეს გოგო როდესაც ნუ თან იქ რომ მიდიხარ შეკვეთოს ეს იღებ გამართული წელში და რაღაცა და პლასტიკაზეც კი მუშაობდნენ და ეს გოგო რა შვებოდა? ვთქვათ, ეუნები რომ ისე მოიფიქრე რაღაცნაირად შეუკვეთო და აი ესე გიძგებოდეთ და მიდი აბა. აი წერტი მე შეკვეთოს რა. აი ეგეთი რაღაცა ხდება. მაგრამ ეგეთი არ მინდა. ძალიან მიყვარს ხოლმე ესეთი ბიჭები რო არიან, ხო? აკაც გაშინაურებით მცდელობა რო არის ხოლმე. კი, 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 ძალიან ხშირად. ნუ შეიკრიბნენ ბიჭები რაღაცა და ხო ხდები შეკვეთა და უცბად მიმტანი რომ მოდის თან ესეთ ბავშვო. აა, შარაფობთ. ესეც გავგებარია ჩემთვის, რა შარაფობთ. მე ვარ ეგ არის. კიდე რომელი პროფესიის? კიდე ტაქსისთან დაკავშირებით ჩვენ ხშირად თქვი საუბრია ზოგადად მძღოლებზე, მაგრამ მალე რუბრიკას გამოყოთავ. ხო, ტაქსის მძღოლები. ხო და ამასთან დაკავშირებითაც ეხლა როდესაც გზავრობ საზღვარგარეთ, როცა კითხავ რაღაცას, კი შემოდის კომუნიკაციაში, ზოგადად დიდად მოხარული არა ისო შემოდის ხოლმე, მაგრამ კი, მაგრამ ნუ თვითონ არ დაგიწებენ ლაპარაკს ესე უაზროთ, რა თქმა უნდა. ხო, მაგას ვთქვა. იშვიათობაა ყოველ შემთხვევაში და აი აქ მაგალითად განსაკუთრებით ის ტაქსი, ვინც ტაქსოპარკზე მუშაობს, ძირითადად ეგრეა. და აქ მაგალითად ეგეთი შემთხვევა იყო, რომ ავლაბარში მივდიოდი. ხო. და უცბად დარე ცენტრმა შეატყობინა, რაციდ ოპერატორმა შეატყობინა. მძღოლს რომ ისა ბახტრიონზე ეჩქარება რა, ძალიან კლიენტს დაბა, ვინ მიხვალთ ახლა, ვინ ხარ ყველაზე ახლოს და მე ვარ რა, რა. ავლაბრიდან ხო, ავლაბრიდან მე ვარ, მე მივალ რაღაცა და ახლა და დაკიდეს რაციაც, გათიშავს და და ამელოდროს ახლა იქ დედა
Ხო შეიძლება რომ ადამიანის მაგივრად. ეგეთიც იყო და კიდე რა ზოგიშდები ხოლმე, ცირვა მაგალითად მივდივარ, შარდენზე, მაჩერებთ და ის მერე ბიჭო კაცო რაფასებია მაგის დედავატირეო თომი როგორც ვიციო 20 ლარების კოქტეილივე ხა იქ არ დავდივარ და რაღაცა მარა აგერა იბო ბიზაშვილის ნატურმა მითხრა რომ იქ ეგეთი რამე არიო და მაგის დედავატირე ბიჭო თუ შარდენზე მიდიხარ კოქტეილში 20 ლარს იხდი გამატე და 5 ლარად რო უნდა გაგიყვანო მოიცე რა აი მე კი არ მითხრა თან მე ამას კი არ მეუბნები იდეაში ლაბარაკობდა ყველაზე და ხო სხვაზე ხო და მე რა რო გეტყვიან კიდე 5 ლარი 5 ლარი და შარდენამდე გამიყვანეო არ უნდა აგინო ეხა ხო ეგ ეგ იცხებენ რა. შენ ვიყავხარ ამ დროს. მე მგონია რომ ეს ადამიანები არიან ვინც შეიძლება მაგალითად სახლიდან სამსახურში მიდის დაიდებს თუ შენი მიმართულება ემთხოვა მის სამსახურს შეიძლება გზაზე გაგიყოლოს გაიგეთ ახლა შენ ბარნოზე მიდიხარ იცეკით მიდის იზიმანის ამბავშია ტაქსი კი არ არის ან თანხა რო არ მოეწონებათ იცი ახალი საშილად გაქცევა ეგ ცალკე ამბავი არის კიდე მაგრამ სანამ მაგას გეტყვი და სეთქوარი გამონათქვი რომ მე სუ ტაქსისტი კი არ ვიყავ მე მგონი მალე შემოეგამოთქვი შენ მე ტაქსი ხوار გონდივა და ტაქსიო ზიხა ეს მაგარი იქნება მაგრამ ისე ფოთაშორის რაც შემთხვია ხა რაც ახსენე აი ეს აი ეს არის რაც ყველაზე მეტად მაცოფებს რაც რო გააღებ და როგორც დავა და ეს სამლარა და პაპა მიდის მაგრამ არც არაფერს ვარ გეო ზუსტად ეგეც ეყებით ხო მაგრამ ხო კიდე მანქანები რატომ ტაქსიზე ვსაუბროთ პროფილაქტიკაში ძალიან ხშირად ექმნება ხოლმე ჩემ მეგობარს რაღაც იქნება რა სასიო სიტუაციები მარი ხოლმე ხელოსანთან კი პროფილაქტიკაში ოღონდ თან ისეთ პროფილაქტიკაში კი არა ხოთაშორის აი როგორც ჩვენ წარმოგვიდგენია ხო აი ეს და უმარჯოს მა ხო არა მე ზოგ ამაზე ვსაუბრობ ხო და ეს ცოტა უკან უხერხულად რომაცია შარვანი ის მაგ ლაპარაკი ხო უხერხულად რომაცია და ხოთაშორის მარტო ეგეთებთან კი არა ახლა ხო გაიხსნა მაგალითად რაღაც სხვადასხვა ცენტრები იხსნება ხო? კი, ოფიციალური წარმომადგენლები არიან ამა თუ იმ ბრენდის და აა ეგრე და ერთ-ერთი აი ესეთი სერიოზული ცნობილი ფირმის ბრენდის წარმომადგენლობა ოფისი არის და გამოდის ეს ადამიანი რომელსაც ნუ აქ სტარტერა პეიჯი ხო სადაც აწერია სახელი და გვარი ნუ კეპკა თქვა ის ქუდი ყველაფერი აბსოლუტურად მოწესრიგებული ტანის სამოსი რომ ეს წარმოადგენს ეკიპირებულია თავიდან ბოლომდე იმ ბრენდის მეები და მიდიხარ და ესე გამკვირვებია რომ ძალიან ისეთ ევროპულ და ესე იწებენ ხოლმე რომ იცით რა არის აი მე მაგალითად ისა რაღაცა პრობლემები აქვს მანქანას და ერთს ფიქრობ და იცით თქვენ ასე დროსელი გაქვთ გამოსაცვლელი გეუბნება და შეეუბნები რომ დროსელი ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ ასევე ჩვენი ზეთი რომელიც ახლა ხანს გამოვიდა თქვათ და ის თქვენ თუ ხშირად ჩასხავთ შემდეგ თქვა დროსელს არ ექნება პრობლემა ასევე ჩვენ კიდე გვაქვს ეს ის და ნუ აი ესე მიდის რა მართლა ტევეშობ ჯისავით რა უცბად და მე შეიძლება ვეკითხები და ისა უკაცრავად აი დროსელი რო ვერ გამოცვალო და რა მოხდება რო ვეკითხები და არაფერი უბრალოდ უყურებს მე ეს რო არ ელოდები? ძალიან დიდი კონტრასტი როა. იმიტომ რომ დიდხანს ვერ ქაჩავს გაი. იწევს, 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 იწევს და უნდა გიწევსაც და როგორც კი მიეცი და ბოლოს აი არა. არაფერი უბრალოდ ისე. ანუ ეს კულტურულად გეუნება გაი. არაფერი, უბრალოდ ცოტა ისე წავა. ეგეთები არის, ხშირ ხდება ხოლმე, ხშირად. მეტარება საერთოდ არ ვიცი და მაგიტომაც არ ეთყობა ამ ტაქსიზე ამდენს რო ლაპარაკობ ხოლმე. მე სტაციაზე არ ვიცი და იმიტომ გიყვარს ეს თემა, ტაქსი, ტაქსი, ტაქსი. კარგი, მოდით ნახოთ რა ხდება Facebook-ზე. ნახერთ აქტუალური. ხო, რომ რამდენიმე დღის წინ ლეონარდო დიკაპრიო 40 წლის გახდა. რასაც უბრალოდ საუბარია. არ გადაიხადა, იმიტომ რომ 40 წელი არ აღინიშნებაო ჩვენთანო ასე თქვა. ხო, ნუ ქართველი გოგოები მის ფოტოებს აზიარებდნენ და ამ აი ესე ულოცავდნენ მას დაბადების დღეს მოკლედ. სხვა შორის მან თქვა რომ
აი შეუსრულდა თუ არა 40 წელი, თქვა რომ ცოტა ხანი უნდა ჩამოვშორდა ჩემ საქმიანობასო და ნუ ფილმებში აღარ მივიღებ მონაწილეობას რაღაც პერიოდიო და ნუ რატომ არ ვიცით, იმიტომ რომ ოფიციალური მიზეზი ამისი არ ვრცელდება ჯერჯერობით. მე გეტყვი კაცო, მანდ რა ხდება თუ გინდა. აბა მქონდა მე მასთან ადრე რაღაც ერთხელ საუბარი. ხო შეხო, ყველას იცნობ ამ ჰოლივუდში გადა. ხო და როგორი რაღაცა არის? გარდა მაგა, ბევრი მაიცი სხვათა შორის ის, რომ ეკო გაეროშიც გამოვიდა სიტყვით, არა და ეკოლოგიური, ამ ეკოლოგი ზოგადად პრობლემა ერთ-ერთი მისი ცხოვრებაში ძალიან აწუხებს მას ეკოლოგია, ანუ თქვათ, რომ რაც გლობალური დათბობა, 1000 პრობლემა, რაც ყველაფერი რაც ეკოლოგიას შეეხება. კი ბატონო. ხო და ის სხვათა შორის ერთი ამბავი, რომელიც ახლა უნდა მოხდეს აქ. აი უკვე თქვენ ხედავთ გაეროში დიკაპრიო და თელია სონერას და ჯეოსელს მოვიდა ეგეთი აზრი. ჯეოსელის ბუკლეტები გინახავს შე პატარები როელი? კი, ეკოლოგიასთან დაკავშირებით არის პატარა. ზოგი ხო აი ხელა გზელი, ზოგი კიდევ უფრო პატარა არის. თქვა ჯეოზუმერის აი ხელა არის რა, ზოგი არის ცოტა დიდი. ხო და ანუ რა არის რომ ეგ იმიტომ უშვებენ ეგეთ პატარა ბუკლეტებს, ეს რამოდენიმე ქვეყანაში ხდება მხოლოდ რა, რომ ანუ ნაკლები ხე მოიჭრას თქვა და ხო რაც არაჩვეულებრივია, ხო რაც ეკოლოგიაზე არის პირდაპირ გადაბმული და ეგ მნიშვნელოვანია და ამიტომ დიკაპრიო ნუ ამ თემაზე წუხდა ყოველთვის და თელია სონერა დაელაპარაკა, მანამდეც ერთი ორჯერ ახალ თანამშრომლობა ჰქონდათ მათ და დაელაპარაკა და უთხრეს რომ ჩვენ საქართველოში ვაპირებთ გადავიღოთ რეკლამა. უი და იქნებ შენ მიიღო მონაწილეობა. რას მეუბნები? ნუ მე მითხრეს ეს, მითხრეს რომ იქნებ რაღაცნაირად დაელაპარაკო, მაგრამ მე ნუ მე აქ ძირითადად სულგულწელი ვარ ხოლმე და ეხლაც ვიქნები რომ გავბრაზდი, იმიტომ რომ მე მინდოდა ყოფილიყავი ამ რეკლამაში, მაგრამ ნუ აი დიკაპრიო, დიკაპრიო ხო ისეთი ვარიანტია რა. ადამიანი რო გეტყვისო დიკაპრიო მინდა, ვერ ვეტყვი ახლა რომ მე გადავიღალი. რა ხო ხდებია რა. ხო და შესაბამისად ანუ ნუ აი ესე დაიწყო ეს იდეა რომელიც განხორციელდა. ამაზე რა ვიცი ეს დღეები ალბათ ნელ-ნელა იქაც დაწერენ სოციალურ ქსელებში, იქაც გამოჩნდება ეს ვიდეოები და მოკლედ ყველაზე ისეთი მაგარი ამბავი რაც არის დიკაპრიო გადაიღეს ჯეოსელის რეკლამაში, საქართველოში იყო ჩამოსული თვითონ მოითხოვა როგორც ორი დღით დიახ და ჟურნალისტებს შეხვდა ქართულ ცნობილ შეხა დიკაპრიოსთან, უცხო უცნო ჟურნალისტებს ვერ მიიყვანდი ხო თქვა და შესაბამისად რაღაცა ცნობილი ჟურნალისტები მიიყვანეს დიკაპრიო გამოვიდა სიტყვით და რაღაცა თავის სათქმელი სხვათა შორის ენის კურსები ქართულად არის ეს რეკლამა და ენის კურსები გაიარა მინგა ატარებდა ეხლა მინგა ატარებდა გელა ჩარკვიანმა ვი შემდეგ გელა ბატონმა გელამ ცოტა ვერ მოიცლა და გააგზელა ნუგზარუხაძემ იმიტომ რომ ეს ორი ადამიანი ვინც ძალიან კარგად იცის ეს ინგლისური. მოდი ნახოთ მაშინ კლიპი თუ გაქვს მოტანილი. ნახოთ ხო, აქ არის ხო იცი რა. კარგი, მაშინ გავუშვათ კლიპი. ნახოთ. ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო საზოგადოებო. ტელეფონით საუბრების ხანგრძლიობა პეტრად გაიზარდა. ამის გათვალისწინებით ჯეოსელმა მიიღო შემდეგი გადაწყვეტილება. ამიერიდან უსასრულოდ საუბარი 50 ლარის ნაცვლად 25 ლარად იქნება შესაძლებელი. თანაც უსასრულო SMS-ებით და 1 გიგაბაიტი ხარისხიანი ინტერნეტი. ანუ უსასრულო საუბარი ყველა მიმართულებაზე ვრცელდება? დიახ, უსასრულოდ ისაუბრებთ ყველა ქსელის აბონენტთან მთელ საქართველოში. თქვენ შეიძლება. რითი განსხვავდება ეს პაკეტი კონკურენტის მსგავსი შედავაზებისგან? იმით, რომ ბევრად უფრო სწრაფი ინტერნეტია. მალო. უსასრულო საუბრები ჯეოსერისგან 25 ლარად. ეს მართლაც მასშტაბური მოვლენაა. თაკო? გარდა ამისა, მნიშვნელოვნად გაუმჯობესთ და 10 და 5 ლარიანი პაკეტებით ამ ყველაფერზე დაწვრილებით ინფორმაცია შეგიძლიათ გაეცნოთ ჯეოსერის ვებგვერდზე. მადლობა. ესეც ესე 50 ლარიანი. ხო იცი ცოტა? და ამსგავს ეს. რაცი, ესე იგი 50 ლარიანი პაკეტი. შეგვიძლია შევიძინოთ 25 ლარად. რა თქმა უნდა. კიდევ ერთხელ დაშტუჟე. მადლობა ჯეოსელს. ეგეც ეგრე, ესე იგი ეკოლოგიური პრობლემასთან ერთად ნელ-ნელა გადაწყდება ამის პრობლემებიც, ან 25 ლარი და უსასრულო ლაპარაკი, მე მგონი მაგარი რამე არის ასე. კი, ძალიან მაგარია. ლეო ძალიან კმაყოფილი დარჩა ჯეოსელთან ურთიერთობითაც და ასე შემდეგ და მას ხოვე მე როიქნებ დაესტარი მეთქი საქართველოს პოლონეთის თამაშს მინდოდა რომ დასწრებულიყო, მაგრამ თქვა რომ ისედაც ბევრი სტრესი მაქვს და ეხა კიდე ქეცბაიას დასწოს. მე ვერ შევხედავ, ვერ გადავიტან ასე რომ სამწუხაროდ დავიდა. წავიდა.
მაგრამ ერთი რაც გითხრა, ვისაც გაქვთ რაიმე კითხვა ლეონარდო დიკაპრიოსთან, რაიმე ტარიფებთან დაკავშირებით, იგეგმება თუ რა რაიმე წვლილება, რა ურთიერთობა აქვს ჯეოსელს ლეონარდოსთან და ზოგადად რაიმე ეკოლოგიაზე სასაუბრო თუ გაქვთ და ასე შემდეგ, მოგწერეთ ჩვენთან და ლეო შეფიდა რომ ერთჯერადად შემოვა და ამ ყველაფერს წაიკითხავს, როგორ ხედავთ ჩვენ ერთი ქართულით ლაპარაკობს. კაცი რომელიც სულ ლაპარაკობს და მოდი ჩვენ შემდეგი გამოწვევაც ჩელენჯი. გამოვაცხადოთ. გამოვაცხადოთ. გამოწვევა იქნება ასეთი ამჯერად ფრაზები: სექსამდე, სექსის დროს და სექსის შემდეგ. როგორ გამოვაცხადე, იცი? ის აბსოლუტური ათენაა რა თემაზეც თქვი ახლა. და აი რაღაცა ჯულიეტა ვაშაკმადესავით რაღაც ისე რომ ფრაზები ახლა. ხო, ხო, ფრაზები: სექსამდე, სექსის დროს და სექსის შემდეგ. შენ გამოვაცხადე. ზოგადად. ხო. აი არა, ფერაგო, აი ხა მე როგორ გამოვაცხადე, რომ ფრაზები სექსამდე. მამო კაბერიკა. სექსის დროს, სექსის მერე გარმი გულისხმა, მაგრამ მართლა ისეთი ძალიან კონსერვატიული სტილით გამოვაცხადე. თუმცა, შინაარსობრივად სწორია. ანუ სწორია, მადლობა. დიდი მადლობა. მოკლედ, ესე იგი რატო? ანუ დარწმუნებული ვარ, რომ სხვადასხვა რაღაცა ჩვენ ცხოვრებაში სექსი არის. არა, ჩვენ ესეც შეიძლება ითქვას. ჩვენ ცხოვრებაში რაღაც ეგეთი კურიოზული მომენტები თუ დაგმართლიან, არა კურიოზული, უბრალოდ რაღაცა ისეთი უცნაური, როგორც გითხრათ უკვე პროცესამდე, პროცესის დროს და პროცესის შემდეგ მოგწერეთ და მერე ჩვენ შეგვიძლია ამაზე შემდეგ გადაცემაშიც ვილაპარაკოთ, ან რომელიმე გადაცემაში. ხო, აუცილებლად წავიკითხავთ იმას, რასაც მოგწერეთ. წავიკითხავთ, აუცილებლად წავიკითხავთ. და ასევე აუცილებლად მოგწერეთ თუ რას ფიქრობთ, ვინ უნდა იყოს საქართველოს ნაკრების მწვრთნელი თქვენი აზრით? მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ კეცბაია წავა თუ არა, მე პირადად მე მაინც გული მწყდება თუ ისწავა, იმიტომ რომ მგონია რომ მართლა პროფესიონალი და მაგარია, მე მაინც ბოლომდე ამას ესე ფიქრობ და სხვათა შორის შენ იცი რომ კეცბაია და ის ადრე დადიოდა ჭორები რომ კეცბაია ევროპარლამენტში უნდა კვიპროსში შეესთავაზეს ევროპარლამენტში რომ ხო ვიცი რაღაც მსმენელი დასულიყო ერთი პერიოდი ამონდენ ეს არის ჭორი, მაგრამ სინამდვილეში მართლა ეგრე იყო. ასე რომ ეგ მაშინ ჯერმან არის ცოტა რომ ეკაბესელიას სახით მას კონკურენტი გამოუჩნდებოდა ინგლისურში თქვათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქვია ანუ არ წავიდა, თუმცა მართლა ეპატიჟებოდნენ. მეორე რაც არის ის რომ რა ქვია გამოაგზავნეთ თქვენი მოსაზრებები, ვინ უნდა იყოს. ეს სუბიექტური ჩემი აზრი იყო რომ უნდა იყოს გინდა თუ არა ქალი, თქვენ შეგიძლია თქვათ ნებისმიერი პროფესიის და სქესით სულ ერთია ქალი თუ კაცი, თქვენი აზრით, მოკლედ ვინ უნდა იყოს. დიდ მადლობას გადაიხდით, იმიტომ რომ მერე ჩვენ თნელი. ხო, და ამაზეც ვიმსჯელებთ რა, ვითომედას ეხა დღეს ხო თამაში არის რა. ხო. და იმ დროისთვის თქვენ შეგეძლებათ რომ რაღაცა თქვენი მოსაზრებები გითხრათ, ასე ვთქვათ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გვიყურეთ უსასრულო ჯიზე. ჩვენ კი რამდენიმე ცოტა რამდენ დღეში დავბრუნდებით. რამდენიმე დღეში დავკიდაგებით. მე ველოდებოდი რომ გითხოდი რომ ჩვენ კი რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. რა რამდენიმე წუთში არა. რამდენიმე დღეში დავბრუნდებით. რამდენიმე დღეში დავბრუნდებით, გველოდეთ უსასრულო წერტილი ჯიზე და გახსოვდეთ. შეიძლება თემურ კეცბაია დარჩეს. შეიძლება წავიდეს, მაგრამ უსასრულო წერტილი ჯი ყოველთვის იქნება. მადლობა.